Movie salme a bit. დღეს გვექნება მეგობრებო სატრენინგო მასალა. ამ წელიწადში ეს არის ბოლო ტრენინგი, შემდეგ უკვე განახლებული ფორმატი თვითნების შემდეგი წლიდან ახალი მასალები მოგცა კომპანიის მმართველობითმა საბჭომ და იანვრიდან განვაახლებთ, ასე ვთქვათ, ჩვენს სატრენინგო მასალას. იცით თქვენ, რომ შექმნეს ახალი პროგრამები, რომლებიც შემდეგ ჯგუფებში და ჩაიშვას და როდესაც მოხდება უკვე ასე ვთქვათ ამ ახალ მასალას, უკვე დავიწყებთ ამ მასალების მუშაობას. ეხლა ესე იგი, დღეს გავიაროთ ჩვენი ძველი მასალა, თუმცა ეს არის პროგრამა, რომელიც ყველა ადამიანს ჭირდება, თუ კი მუშაობენ, თუ კი პარტნიორული პროგრამით არიან დაკავებული, აინტერესებს კაიზეის მარკეტინგი და შემოსავლები. ეს არის ისეთი პროგრამა, რომელიც ყველასთვის არის ძალიან საინტერესო. ჩვენ დღეს დაწრომებით გავივლით კიდევ საკითხებს, რომელიც კლიენტებთან შეხებაში ხშირად გვხვდება. კლიენტებთან შეხებას ვეძახი, როდესაც ჩვენ ვეპატრიშებით ადამიანებს, ან სოციალური ქსელებიდან არიან ლიდები და ჩვენ მათ კითხვა პასუხზე და შედევებზე ვმუშაობთ, იმიტომ რომ უცხო კონტაქტები, რომლებიც სოციალური ქსელებიდან შემოდიან, არიან ასე თქვა ცივი კონტაქტია ის და რთულია მასთან ასე თქვა დამაჯერებელი იყო, ნდობა მოიპოვო და ასე შემდეგ, და არის ძალიან ბევრი ფაქტორი, რომელიც ხელს უშლის სწრაფ რეგისტრაციას, სწრაფ ინვესტირებას. სწრაფად არაფერი არ ხდება მით უმეტეს ბიზნესში, სულაც რომ არ იყოს ეს ცივი კონტაქტი, სანაცნობო წრესთანაც კი არ არის ეს სწრაფად, ხო? სანაცნობო წრესთანაც არის სამუშაო, საკმაოდ სერიოზული და მოითხოვს ნებისყოფას. თუმცა თუ გიყვარს შენი საქმე და გჯერა კომპანიის და იცი, რომ ესე იგი მოგიტან ძალიან კარგ შემოსავალს ხვალზე და მომავალში დივიდენდებს და სარგებელს, ხო, ნამდვილად ღირს, რომ ამ თემაზე გავაგრძელოთ მუშაობა. თუმცა ეს არის თემა, რომელიც დღეს მთელ მსოფლიოს აღელვებს, მთელ ქვეყანას აღელვებს, ქართველებსაც აღელვებს და კარგად ხედავთ ჩვენ დღეს ჩვენს გარშემო ეკოლოგიურ მდგომარეობას, თუნდაც ტრანსპორტის კუთხით რომ ავიღოთ, ერთი მიმართულება ჩვენ ახალ ამ თემაში ვართ, ხო, და თუ კი ამაზე ჩვენ შეგვიძლია და რაღაცა ძალები გვაქვს, რითი შეგვიძლია რომ ამ თემაზე ვიმუშაოთ, რატომაც არ უნდა ვიმუშაოთ, ვიღაცამ უნდა აკეთოს ეს საქმე, ხო? და ვფიქრობ, რომ საქართველოში ჩვენ უდიდეს საქმეს ვაკეთებთ, დიდ გლობალურ საქმეს ვაკეთებთ და გარდა მაგისა ვფიქრობ დასაფასებელ საქმესაც ვაკეთებთ. ეს არის დასაფასებელი პროფესია და არ არის მარტივი, ხო? ესე იგი, მე გახლავართ მზია კერესელიძე, მოდით ისევ ასე გაგეცნობით. საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი ვარ 2017 წლიდან. ძალიან ვამაყობ, რომ ამ პროექტში ვარ, ძალიან ვამაყობ, რომ მაქვს ინვესტიციები კონკრეტულად ანატოლი იუნეცკის ამ პროექტის ტექნოლოგიებში გაკეთებული. სხვაგან მე ინვესტიციები არსად არაფერში არ მაქვს, ვარ 2018 წლის საკმაოდ ასაკში და მე მიხარია, რომ ჩემი ცხოვრების რაღაც ეტაპზე მოვიდა ეს კომპანია ჩემ ცხოვრებაში და ძალიან დიდ იმედებს ვამყარებ, მინდა გითხრათ, აი ამ პროექტზე. არა მარტო იმით, რომ ეს სარგებელს მივიღებ, არამედ იმითაც, რომ ქვეყანას, პლანეტას, ჩვენს მომავალთაობას, ბავშვებს და ასე შემდეგ შეექმნებათ ისეთი გარემო, რომ ისინი ჯანმრთელები იყვნენ პირველ რიგში და ბედნიერი ნათელი მომავალი ქონდეთ, ხო? აი ეს არის მთავარი. ძალიან ხშირად, ხო, ამის გარდა ვიტყვი, კურატორობის გარდა, რომ კომპანიას Skyward Communities აქვს ყოველთვის სტრატეგიული გეგმები. მე ეჭვი არ მეპარება არც ერთ სიახლეში, რასაც ისინი გეგმავენ. რასაც ისინი გეგმავენ, არც ერთ სიახლეში არ მეპარება ეჭვი. იმიტომ რომ რაც კი გაუკეთებიათ დღემდე, თუნდაც ჩვენი მომზადებით, თუნდაც ჩვენი სწავლებით, ტრენინგებით, კოუჩინგით და ასე შემდეგ, ძალიან წინ წაიწია ყველამ, ვინც კი ამაში მონაწილეობა მიიღო. მე ვფიქრობ, ყველა დამეთანხმება, თუ კი არიან აქ დამსწრეები ჩვენი პარტნიორები,
ხო? და და მეთანხმებიან, რომ ძალიან დიდი სარგებელი განვითარების კუთხით ნამდვილად მიიღეს იმ ადამიანებმა, ვინც ამ სწავლებებს ესწრებოდა. კარგი იყო, რომ უფრო დიდი გუნდი ყოფილიყო, მაგრამ მაშინ, როდესაც ჩვენ 2017 წელს შემოგთავაზეს პრაღაში გამგზავრება, შეზღუდული იყო ნამდვილად რაოდენობა. მე ყველაზე მეტი რაოდენობის გუნდის წევრები წავიყვანე მაშინ და მიხარია ძალიან, ასე ვთქვათ, მადლობას ვეუბნები ჩემთან სამისთვის და ის ადამიანები, ვინც ჩვენთან ერთად იყვნენ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მათთან ერთად ლიდერთა საბჭო ვართ დღეს, საკმაოდ ძლიერი გავაგრძელებთ ამ თემაზე მუშაობას, იმიტომ რომ ახლა მე-15 ეტაპზე გადავალთ და მე-15 ეტაპი მოითხოვს ნამდვილად პროფესიონალურ ჩართულობას. მე-15 ეტაპი არის ადამიანებისთვის, ვისაც ნამდვილად ესმის ეს საკითხები, ნამდვილად იმსახურებს, რომ ეს შემოსავლები ქონდეს და ეს ბოლო ეტაპი ნამდვილად გვაქვს სამუშაო ერთად. ვინც მოისმეს ამას, ვინც არ არის აქ და მოისმეს, მინდა რომ გაითვალისწინოთ ჩვენმა ლიდერთა საბჭოს წევრებმა, ხო? ესე იგი, პირველი რაც აღელვებთ ხოლმე ჩვენს კლიენტებს, ასე ვთქვათ, ხო, ჩვენს აუდიტორიას, ყოველთვის აკეთებენ შედარებას რაღაცასთან. რა თქმა უნდა, ყველაფერი შედარებითია სამყაროში, და თუ ეს არის წინადადება, თუ ეს არის შეთავაზება, რა თქმა უნდა, ადამიანი ფიქრობს, რომ რაც ვიცი, იმასთან შედარებით როგორია. აი ნახეთ, საიდან გამომდივარ, რაც ვიცი, იმიტომ რომ არის კატეგორია ადამიანებისა, რომელსაც ამ დონეზე ცოდნა არ აქვს. არის კატეგორია, რომელსაც აქ რაღაცა კი არ ბევრი ცოდნა აქვს, მაგრამ ამ სფეროში არ აქვს ცოდნა. არის კატეგორია, უკვე ძალიან დიდია ჩამონათვალი იმ ადამიანებისა, რომლებსაც შეიძლება შეხება საერთოდ არ ქონდეთ ამ თემასთან, მაგრამ ასევე ბევრი ადამიანი, რომელსაც თავაზობენ დღეს ახალ პროექტებს. ასევე ბევრია და თითოეული ფიქრობს, რაც მე ვიცი, იმასთან შედარებით ნეტა როგორია. თუმცა ყველა საინტერესებს, ველას, ჯერ დაინტერესების გარშე ჩობან ადამიანი არ დასულა. არავინ აღარ ამბობს, რომ ეს არის ან სისულელი, არავინ არ ამბობს, რომ ეს ზღაპარია, რომ არავინ აღარ ამბობს, რომ ეს არ არსებობს, არ იქნება. იმიტომ რომ დღეს ეს უკვე არის, რეალურად არსებობს, ასეთი პასუხები არავისგან აღარ მოდის მეგობრებო. რეალურად პასუხი ის, იმის პასუხი, რომ ეს არ არსებობს გაკეთდეს, ეს არ არსებობს, დივიდენდი არ არსებობს, შეუძლებელია და ზღაპრები, ესეთი რაღაცა აღარ არსებობს არავისგან პასუხი. იმიტომ რომ თქვენ კარგად დაინახეთ, მით უმეტეს პანდემიის პერიოდში, რომ სოფლიოში, მთელს პლანეტაზე ტექნოლოგიების განვითარება მიდის უსწრაფესი მეთოდებით, კოსმოსური სიჩქარეებით და სწორედ არის ტრანსპორტი ის მიმართულება, რომელშიც ეს სიჩქარეები ჯერ არ აგვაქვს. გადაზიდვებიდან დაწყებული დააკვირდით ახლა. თუ მაგალითად Skyway-ის მსგავსი ტრანსპორტი, Skyway Community, ასე ვთქვათ, ხო, ანატოლი ნიცკის მეორე დონის ტრანსპორტი, თუ ასეთი მსგავსი მაინც ადმი არსებობს, მხოლოდ არის შეიძლება ითქვას ადამიანების გადაყვანის საშუალება და ისიც ერთი წერტილიდან მეორეში. ეს იქნება თუ საბაგიროები, თუ ჩინეთში სწრაფი მატარებლები, თუ ევროპაში და ასე შემდეგ. კი ბატონო, განვითარებული არის იქ ჩვენთან შედარებით სატრანსპორტო სისტემები, მაგრამ ეს არის მხოლოდ მგზავრთა გადაყვანისათვის. ეხლა დააკვირდით თქვენ Skyward Community, რასაც გთავაზობთ ტექნოლოგიებში თანამონაწილეობას, ეს არის პროექტი, რომელიც არის მთელი სისტემა, ინდუსტრიაში შემოდის სისტემა, არა ერთი სახეობის ტრანსპორტი, სწრაფი გადაადგილების საშუალება, არამედ ეს არის სატრანსპორტო სისტემები, რომელშიც შედის ყველაფერი და ყველაზე მთავარი რაც არის, რასაც დაჩქარება ჭირდება, ეს არის ბიზნესის კუთხით ტრანსპორტის დაჩქარების მეთოდები, რომ არ იყოს შეფერხება, რომ იყოს უფრო სწრაფი გადაზიდვები და ასე შემდეგ. ამიტომ ანატოლი ნიცკის პროექტი დღეს მე ვფიქრობ, რომ პირველ ადგილზე უნდა იყოს სატრანსპორტო ინდუსტრიაში. გამომდინარე იქიდან, რომ ის თავაზობს დაწყებული პირთის გადაზიდვების სატრანსპორტო სისტემებს, დამთავრებული, რა თქმა უნდა, გზავის გადაყვანისა. გზავს შეუძლია თვითონაც შეიქმნას კომფორტი, მანქანაც იყიდოს ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადი სატრანსპორტო მიმართულება და ტრანსპორტის მომსახურება ჭირდება სწორედ ბიზნესს, სწორედ გადაზიდვებს, სწორედ ტვირთებს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ეს არის გლობალური დიდი ტრანსპორტი, პროექტი, რომელიც დიდ ინდუსტრიაში, სატრანსპორტო ინდუსტრიაში შემოვიდა,
რევოლუციას ახდენს, იმიტომ რომ რევოლუცია, როცა კოსმოსში ჩქარებზე გადადის ყველაფერი, კომუნიკაციები ყველაფერი დაჩქარებულია და სატრანსპორტო სისტემები, ასე ვთქვათ, ატომ უნდა ჩამოუვარდეს ყველა დანარჩენ ინდუსტრიას. უმეტესად დღეს ძალიან აქტუალური არის ეს თემა, ხო? ამიტომ, როდესაც ადამიანები რაღაცას ადარებენ, იმას ადარებენ სიცოცხლეს თვითონ აქვს, ალბათ ძალიან ბევრია შეთავაზებები ქსელური კომპანიებიდან და პირველი რა კითხვა ზებადება კლიენტს, ეს არის რით განსხვავდება ქსელური კომპანიისგან, ჩვეულებრივი ქსელური კომპანიებისგან, ტრადიციული MLM-ისგან, რით განსხვავდება Skyward Community. რატომ მოდის ეს შეკითხვა? იმიტომ რომ ქსელური კომპანიის თანამშრომლებს, პარტნიორებს ესეთი აქტიური მოძრაობა უყართ, ხშირად დაპატიჟებები მათგან მოდის ხოლმე საზოგადოებაში. დიდი პროცენტია, რომელიც იცნობს ქსელურ ინდუსტრიას. დიდი პროცენტი ჩართულიც არის, იმიტომ რომ მინიმალური ინვესტიციებით იწება აქ ბიზნესის კეთება და პლუს ძალიან ბევრი სერიოზული კომპანიებია და ჩვენ მაგალითად ვილაპარაკობთ. ამაზედაც ვილაპარაკებთ და ამიტომ მოდის პირველი ესეთი შეკითხვა. ყველა ადარებს ტრადიციულ MLM-ს, ყველა ადარებს ქსელურ ინდუსტრიას, ყველა ადარებს ქსელურ კომპანიას და ასე შემდეგ. შეიძლება რაღაცა ელემენტებით ნამდვილად გავდეს ქსელურ კომპანიას, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის MLM სისტემა. რატომ ჩვენ ახლა სწორედ ამაზე ვილაპარაკებთ? პირველი რა კითხვით ჩვენ უნდა დავუსვათ ჩვენს დაინტერესებულ სტუმრებს, აი აუდიტორიას, უნდა ვიცოდეთ, რას სთავაზობთ ბაზარს, რას. რა არის თქვენი პოზიცია კიოსელის ფულადი ნაკადის კვადრატში და ფლობ თუ არა წარმოებელი კომპანიის ამ მისი პროდუქციის წილს. არის თუ არა აი ეს დამოკიდებულებები იმ ადამიანში, ვისაც თქვენ ესაუბრებით. რატომ არის საჭირო რომ თავიდანვე ეს დავიწყოთ? იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვისთან გვაქვს საქმე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვის შეესაუბრებით და აქვე დავწერდი რომ ის ადამიანი, რომელიც ნაცნობობითაც კი არის მოსული, აი ნაცნობობით, ახლობელია ბიზაშვილია, ნაცნობია ჩვენი, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ჩვენს იქეთ, რაც ჩვენთვის არ უთქვათ და არ ვიცით ჩვენ ეს ინფორმაცია რამდენად აქვს კავშირი ამ ყველაფერთან. მაგალითად, რას რადიც ის არის დაკავებული, ზოგი მალავს კიდეს თავის საქმიანობას, ზოგს არ უყვარს ამაზე ლაპარაკი, ზოგი პირიქით იგონებს, რომ არის ძალიან წვიანი და სარღაცას მოღვაწეობს. მოკლედ, ჩვენი მიზანი რა არის? ჩვენი მიზანია ვიცოდეთ, ვის თავზივართ სასაუბროდ. რას დავაზობთ ბაზარს? რა არის ის, რასაც თქვენ დავაზობთ ბაზარს? რა იცით ამის შესახებ? რა პოზიცია გიკავიათ იოსატის კვადრატის ფულადი ნაკადის კვადრატში? რას ნიშნავს ეს? ჩვენ უნდა ვიცოდეს, ეს ადამიანი არის დაქირავებული მუშაკი, მეწარმე, ბიზნესმენი თუ ინვესტორი? რომელია ამ 4 ნაწილიდან რომელი, ხო? ესეთ თუ გვეცოდინება, ზუსტად გვეცოდინება, როგორ და რა დონეზე უნდა ველაპარაკოთ ამ ადამიანს და აქვს თუ არა გამოცდილება ზოგადად ინვესტირებისა, ფლობ თუ არა თქვენ წარმოებელი კომპანიის ან მისი პროდუქციის წილს. მე პირადად ვიტყოდი მეგობრებო, რომ მქონდა მე ასეთი შემთხვევა კავშირდამულობი სისტემაში, სააქციო საზოგადოების წევრი ვიყავი და მივიღე აქციები საჩუქრად, ასე თქო, წილი მეკუთვნოდა, რომელიც კომპანიამ გადასცა თავის თანამშრომლებს, 8000 თანამშრომელი დააყოფილეს, მაგრამ იქ ისე დატრიალდა ყველაფერი, ვერაფერი ვერ გავიგეთ, ვერანაირი ინვესტიცია ვერ აღერად, ну ასე თქვა, შეიძლება დავარქვათ არც მწარე გამოცდილება, მაგრამ გამოცდილება, რომელმაც არაფერი არ მომიტანა, მაგრამ გამოცდილება შემძინა. აქედან გამომდინარე, თუმცა ეს გამოცდილებაც ისეთი არ იყო, რომ აქ გამომდგომოდა. Ну ზოგადად რაც შეეხება თანამონაწილეობას რაღაცაში, კომპანიის პროდუქციის წილი, ამ წარმოებლის წილი, ეს არ არის ყოველი მეორის, ყოველი პირველის, თუნდაც ყოველი მესამის, ასე ვთქვათ, ჭალებში ბედი. აი ეს ასეთი ბედი აქვს ხოლმე იმ ადამიანებს, ვინც ეძებს ასეთ კომპანიებს, ვისაც ესმის ეს საკითხები და მიზან მიმართულად შეუძლიათ განახორციელონ ინვესტიციები. მიზან მიმართულად. ამიგენ, ამიტომ ეს ყველაფერი თუ გიგვეწოდინება, ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ
საუბარზე, როგორ უნდა განასხვავებდა ვინ არის ქსელური კომპანია, რომელიც გონიათ, რომ შეიძლება ჩვენს ვიყოთ იგივე. ვინ არის ასეთი? LLM საწარმო ცენტრები 5000-ზე მეტი კომპანიაა მსოფლიოში. რას ნიშნავს MLM საწარმო ცენტრები? MLM-ი ქსელური ინდუსტრია ხშირად ყიდის ისეთ პროდუქციას, რომ ხელიდან ხელში გაიყიდოს, რომ მეწარმეიდან მეწარმეზე გადავიდეს, რომ იყიდოს თქვათ ძირითადმა კომპანიამ, რომელმა წარმოგვიდგან ბიოდანამატები, სისუფთავის საშუალებები, კოსმეტიკური საშუალებები დაახლოებით ასეთი პროდუქტით ვაჭრობს ეს კომპანიები, იმიტომ რომ არ უნდა იყოს ძალიან ძვირი, ყოველ პირველს და ყოველ შემთხვევას შეიძლება რომ შესთავაზო და ამიტომ არის მოდებული ეს სისტემა ყველგან, რომ შესათავაზებელი პროდუქცია მარტივია ნებისმიერი ადამიანისათვის. გაყიდოთ არის მარტივი ნებისმიერ ადამიანზე. ამას სჭირდება ხალხი, ამას სჭირდება ადამიანები და თუ ერთმა გადაწყვიტა, რომ მე შემოვიტან ამ პროდუქციას, ან შეიძლება საერთოდ არ შემოიტანო და გამოწერით იყოს, რაღაცა თანხით იწყებს ადამიანი, მოყავს რამდენიმე 5-6 კაცი, რომელსაც შეუძლია რომ ხარში დგომით და თვითონაც კონდეთ ინტერესი რომ ჯგუფები შექმნან და აგივე სიმეორებს ყველა დანარჩენი. ამ ესეც მერე 5 ადამიანს მოიყვანს, ესეც 5 და აი ასეთი სახით მიდის გეომეტრიული პროგრესიით ეს სისტემა. აი რატომ არის რომ ბევრმა ხალხმა იცის ამ შესახებ, იმიტომ რომ ყველა აქედან, ყველა ეძებს ხალხს. აქედან თითოეული ეძებს ხალხს. შემდეგ მოვა კიდე 5 და ასე ეძებენ ადამიანებს და ამიტომაც არის გავრცელებული ეს სისტემა და ამიტომ არის ასე თქვა ხელსაყრელია ასეთი გაყიდვებისთვის. ხელსაყრელია რომ მარტო არა ხარდაჯგუფი მუშაობს, ხო, ხელსაყრელია იმითაც რომ ინვესტირებას აკეთებ მინიმალურს და მინიმალური ინვესტიციით შენში გზეთ ახლა გამოიმუშაო პირდაპირ გაყიდვებით, ხო, და რა თქმა უნდა გუნდურ შემოსავლიდანაც. მოკლედ ეს პრინციპი არის დაახლოებით 5000-ზე მეტი კომპანია მსოფლიოში, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს და 50000-ზე მეტი წელია რაც არსებობს. ალბათ ახლა უკვე იქნება 70 წლის ეს ინდუსტრია. ხო, ამიტომ ჩვენ გვინდა ახლა რომ განვიხილოთ ეს განსხვავება, აუცილებლად უნდა განვიხილოთ რა განსხვავება არის ჩვეულებრივ MLM-სა და SSC-ს შორის. რა არის ეს განსხვავება, რომელსაც არის რაზედაც ადამიანები კითხვებს სვავენ. ხო, მოდით ახლა გავიაროთ ახლა ჩვენ. მაგალითად, Skyward Community. ეს რა კომპანია, ვინ ვარ ჩვენ? რა შეგვიძლია ჩვენ მივიღოთ აქედან? ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ Skyward Community-ში ინვესტირების შემთხვევაში, მივიღოთ ტექნოლოგიების წილი, რამდენი ინვესტიციასაც გავაკეთებთ იმის მიხედვით. ფინანსების შენახვა და გაზრდა. ესე იგი, ჩვენი გადაღებული თანხა, რომელსაც ვია ინვესტირება. სანქციო პაკეტში ეს ნიშნავს, რომ ეს თანხა კი არ მცირდება, არამედ იზრდება, ინახება და იზრდება. ასეთ პროექტებში ჩადებული თანხა ყოველთვის არის შენახვადი და მზარდი. იმიტომ რომ აქ არის ხარჯება ეს თანხა, აქ აგროვებს ასე ვთქვა დივიდენდებისთვის ისტორიას და წლები რომ გადის ეს დივიდენდები შემდეგ შენ მოგეცემა, ხო? პირველი რასაც ესე იგი ჩვენ ვფიქრობთ, ეს არის ტექნოლოგიის წილი, ფინანსების შენახვა და გაზრდა. მეორე, დივიდენდები 20% წელიწადში კომპანიის მოგებიდან უნდა გადაიხადოს ანატოლი იუნიცკიმ, როგორც კი დამთავრდება 15 ეტაპი და დაიწყება დიდი მშენებლობები. მოგებიდან, როგორც კი მოგება დაფიქსირდება კომპანიაში, იქედან 20% კომპანიის მოგებიდან უნდა გადაიხადონ აქციონერებზე, ხო? მესამე არის მემკვიდრეობითობა. ასეთი ქონება, ასეთი კაპიტალი უფრო სწორად შეიძლება იურიდიული ფორმით ოფციონ გაფორმდეს და გადაეცეს მემკვიდრეობით. შენ მიზედაც გინდა, რა თქმა უნდა, ეს მემკვიდრეობა გააფორმოს. იქნება ოჯახის წევრი, შვილი თუ მეზობელი თუ მეგობარი თუ ვინც არ უნდა იყოს. ყველაზე შეგიძლიათ ეს თქვენ ასე ვთქვათ გააკეთოთ, ხო? მერე დასკვნითი ეტაპები ნიშნავს რომ როდესაც ეტაპები მთავრდება 15 ეტაპად დაყოფილი პროექტია, როდესაც მთავრდება ეტაპები ანატომიური თავის კეთილინებით, ყოველთვის აკეთებს ხოლმე რაღაც წინადადებებს და ეს წინადადებები ზოგადად არის ძალიან სარფიანი.
მაგალითად, რაც არსებობს 2014 წელიდან ეს პროექტი და რაც ადამიანები ინვესტიციებს აკეთებენ, პირველ 50000 ადამიანს, რომლებიც აბსოლუტურად ნული იყო, არ იყო მშენებლობები, არაფერი არ იყო დაწყებული, ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე ჩაიდო კაფსულა. ეს იყო 2014 წელს პირველი ეტაპი. აი, პირველ ეტაპზე მოსულ ადამიანებისთვის მართლა ძალიან დიდი გზა იყო გასავლელი. და თქვენ ხედავთ, რომ იქიდან დღემდე ამდენი წელი გავიდა, ხო? მერვე წელია ფაქტიურად, მერვე კი არა, მეცხრე წელი უკვე, თითქმის 10 წელი ხარა უკვე მალე. ხო? და აი მათთვის ნამდვილად ძალიან დიდი ხედვა იყო საჭირო, რომ მათ ინვესტირება გაეკეთებინათ და ანატოლიოსის პროექტი ასე თქვა სტარტი აიღო და დაძრულიყო ნულიდან. აი თქვენ წარმოიდგინეთ ამ ადამიანებმა ეს გააკეთეს. ესეთი ადამიანები მრავლად აღმოჩნდნენ წლების წინ, რომ ხარი დაეჭირათ ანატოლიოსის ამ უნიკალური საყოველთაო და გლობალური პროექტისათვის. და მათ ეს გაიღეს ეს ინვესტიციები და დაუდგნენ ხარში ანატოლი ლიცკის. სწორედ ამ ადამიანებს შესთავაზა მან 1.37-თან გაენაღდებინა ის აქციები, რომლებიც მათ ჰქონდათ ნაყიდი 2017 წელს. იმიტომ რომ მან იცოდა, რომ ეს დრო ხანგრძლივი იქნებოდა მოლოდინის რეჟიმი და ადამიანმა ახლა 5 წლის, 7 წლის, 8 წლის წინ რომ ფული გააჩერა, შეენახა ეს ფული და თუნდაც ის ძალიან ზარდი იყო და მათ ეს დაინახეს, რომ ზარდია ეს მათი თანხა, შესთავაზა 1.37-თან გაენაღდებინა, 1.37-თან გაენაღდებინა მეგობრებო აქციები. 1.37-თან რამდენიმე ადამიანმა, ვერ ვიტყვი რაოდენობას, არ ვიცი, მაგრამ ის ვიცი, რომ ძალიან ბევრმა რომ გადახედა ინვესტიციებს და უკვე იმ ეტაპისთვის რა ღირდა ის აქციები, რაც მათ ჰქონდათ შეძენილი, მათ ამის სურვილი დაკარგეს. არ უნდოდათ განახლება, იმიტომ რომ აქციები მის მერე ძალიან გაძვირდა და ეს იქნებოდა, როგორა თქვა, რაღაცა ნაწილი შეიძლება ბევრმა გაყიდა, მაგრამ რაღაცა ნაწილი მაინც დაიტოვეს. თულად არ უნდოდათ ექციათ ასე, თუნდაც იმ 17-18 წელიწადს, ხო? ასევე დასკვნით ეტაპებში შედის მეგობრებო ის, რომ 65 პლუსით შესთავაზა და იქაც მოხდა განახლება 1.17-თან, ხო? და ასე შემდეგ. მოკლედ ანატოლი ლიცკი რაღაცა 4-5 წელიწადში ერთხელ ყოველთვის აცხადებს საინტერესო შეთავაზებებს. შესაძლებელია, რომ ჩვენც, ვისაც შეძენილი გვაქვს 2017-ში აქციები, შესაძლებელია ჩვენთვისაც რაღაცა საინტერესო გამოცხადდეს და გამოვიყენოთ. რეალურად ადამიანები, ვინც არიან ინვესტორები, ისინი ძალიან კარგად ხდებიან და იციან, თქვენ ხართ ეს, ხო? იციან, რომ აქ ყოველთვის იქნება მომგებიანი ინვესტირება ყოველთვის. ამიტომ ასეთი ინვესტირებისათვის სხვისი მოწევა და დაპატიჟება ნამდვილად არ იქნება ურიგო. დასკვნით ეტაპებში ბევრ რაღაცა შეიძლება შევიყვანოთ. იგივე მეათე ეტაპი რომ იყო, იგივე 2018 წელს რომ დაიწყო დუბაიში დაიგეგმო პროექტების შენებლობა, იგივე სხვადასხვა სისტემები რომ გაიშვა ეკოტექნოპარკში ბელორუსიაში და ძალიან ბევრი სამუშაო ჩატარდა ამ წლების განმავლობაში, ჩვენ ამას ყველაფერს ვხედავთ. და თუ ვინმეს უნდა მომგებიანი სარფიანი ან ის თანხა რაც აქვს ჩადებული უკან დაიბრუნოს, ამაზე არსებობს ოფიციალური ხელშეკრულება. კომპანია თავიდანვე სანამ პედულობთ აქციებს, გთავაზობთ, რომ დაბრუნება შეგიძლია 3 წლის მერე 3% დანამატით. თუ კი 3 წელი გაჩერდება, ასე ვთქვათ, თქვენი თანხა სკაბოთ კომუნიტში 3 წლის მერე თუ დაგჭირდებათ, შეგიძლიათ უკან წაიღოთ 3% დანამატით, გააფორმოთ ეს ყველაფერი და ესეთი შემთხვევებიც არის, რა თქმა უნდა. მოკლედ, ყველა ინვესტორი ჩვენს კომპანიაში გამოდის, რომ იღებს ასიურ შემოსავალს, რატომ? იმიტომ რომ აქ ჩვენ ყიდვა-დაყიდვა არა გვაქვს პროდუქციის და ეს პასიური შემოსავალი არის ძალიან საინტერესო. სწორედ ამ პასიური შემოსავლისთვის ხშირად აკეთებენ ხოლმე ინვესტიციებს ასეთ კომპანიებში, თუმცა ასეთი კომპანიები ბევრი არ არის, მე ვიტყოდი, ფაქტიურად კონკურენტი არ აქვს, იმიტომ რომ სატრანსპორტო ინდუსტრიაში შემოიტანო ახალი სისტემები, მოახდინო ესეთი რევოლუცია, ამის ასე ვთქვათ ოფიციალურად რომ ვთქვათ, მეორე ასეთი პროექტი ასად არ არის დაგეგმილი და რომც იყოს, რა თქმა უნდა, კარგზე კარგი არ დაილება, მაგრამ
რომ წიყოს ამას შეიძლება რაღაც დრო ეტაპი და ანატოლი იუნესკის განვლილი 40 წელი განვლილი ეს 8 წელი ნამდვილად მუშაობს იმაზე რომ ჩვენ გარანტიები ბევრად მეტი გვაქვს. ეხლა რაც შეეხება MLM სისტემა რა არის? რა არის MLM სისტემა? იძენს საქონელს. პარტნიორი ხო? იძენს საქონელს თავის ფულით. მე პროდუქცია აქვს. საქონელი უნდა შეიძინოს იმისათვის რომ ამ თვითონ მოიხმაროს ან გაყიდოს. თუ უნდა რომ ფული დაიბრუნოს, უნდა გაყიდოს და მოგებაც ნახოს, თუ არ უნდა და მხოლოდ თავისთვის იძენს, მას ექნება პროდუქცია. ბონუსი გუნდის საქონელ ბრუნვიდან. ეს ნიშნავს, რომ თუ კი ყველა, ვისაც თქვენ დაპატიჟებთ და მოიყვანთ ქსელურ კომპანიაში, ყველა იგივეს გაიმეორებს, რასაც თქვენ აკეთებთ, თუ თქვენ გინდათ რომ გაიმეორონ თქვენი გუნდის შექმნა და ასე თქვა წინსვლა აკეთებთ აქცენტს ამაზე, თუ გინდათ რომ მხოლოდ გაყიდვებზე ამუშავოთ, თქვენი გუნდი კი ბატონო ამუშავოთ. ყველა შემთხვევაში თქვენი მოყვანილი ადამიანები, როდესაც შეუკვეთავენ პროდუქციას, თქვენ აქედან პროცენტული შემოსავალი ყოველთვის გექნებათ. და ადამიანების 5-10% აღწევს მხოლოდ პასიურ შემოსავალს. რატომ? იმიტომ რომ აქ მხოლოდ პროდუქტის შეძენაზეა ლაბარაკი და ადამიანები აქ ვერ ხვდებიან ისეთ გუნდში, ისეთ ნაწილში დასაწყისში, რომ მათ პასიური შემოსავალი ქონდეთ, ეს იზრდება და იზრდება ეს სისტემები, დასაწყისში იშვიათად რო ადამიანი მოხვდეს, ამიტომ 5-10%-ია ლაბარაკი, ვინც დაიწყო რომელიმე კომპანიები და იქ რამდენიმე ადამიანი, რომელიც სათავეში უდგას აი ამ საერთაშორისო სისტემებს, მათ ნამდვილად აქვს პასიური შემოსავალი, ნამდვილად და კმაყოფილებიც არიან. ეხლა თავი, რაზედაც გვინდა ვილაპარაკოთ კიდევ დღეს. სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა არის ერთ-ერთი უპირატესობა ამ პროექტის. სოციალური გარანტიები მეორე უპირატესობა, ახალი სტილის საცხოვრებელი პირობები მესამე უპირატესობა, ნოოსფერული განვითარება მეოთხე და მზა ბიზნესი მეხუთე უპირატესობა. თუმცა მე აქედან დავიწყებდი, ალბათ აქედანაც დამესწრო გამზადებული ბიზნესიდან. ოდესაც ყველაფერი ჩვენს პლატფორმაზე არის ორგანიზებული, გაკეთებული, დალაგებული ყველაფერი. რაც არის ყველაფერი არის დალაგებული. ესე იგი ეს არის გამზადებული ბიზნესი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ, აწარმოოთ ბიზნესი, თქვენ შეგიძლიათ სხვასაც შესთავაზოთ. კონდეთ პასიური შემოსავალი და კონდეთ ამ ხელა კაპიტალს ბლოდეთ აქციების სახით და პლუს მანამ სანამ აღიღებთ დივიდენდებს მუდმივად კონდეთ შემოსავალი. ეს ძალიან საინტერესოა. ხო, ეს არის მზა ბიზნესი. სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა ნიშნავს, როგორც დასაწყისში ვთქვი, რომ ეს არის ეკოლოგიური პრობლემები და მე ვფიქრობ, რომ ყველა დედას, ყველა ქალს, ყველა ადამიანს უნდა აღელვებდეს, ზოგადად ქვეყანაში რაც ხდება, უნდა აღელვებდეს და თუ კი ჩვენ შეგვიძლია მასში მონაწილეობა მივიღოთ, დიდი როლიც კი ვითამაშოთ, უნდა ვითამაშოთ ეს როლი, იმიტომ რომ ვიღაცას ეს საქმე გასაკეთებელი ნამდვილად აქვს და თუ მათ შორის ჩვენ ვითვლებით, ძალიან სამაყურო იქნება, ხო? სოციალური გარანტიები ნიშნავს, რომ ამ პროექტში თანამონაწილეობისას შენ სულიერადაც ვითარდები, ირონულადაც ვითარდები, ტექნოლოგიურადაც ვითარდები და იცი რომ მეორე დღეს სოციალური მდგომარეობა და გარანტიები ნამდვილად გექნება, როდესაც არ განვითარებული და წინსვლისკენ ილტვი, ხო? რაც ეხება ახალი ცხოვრების პირობებს, ეს არის მეგობრებოის პირობები და იმაზე ლაპარაკი, თუ კი ასეთ ინოვაციურ ტექნოლოგიას ნერგავ შენ, შენს ქვეყანაში და სხვა ქვეყანაში, ეს ნიშნავს, რომ შენ მონაწილეობ ახალი ტექნოლოგიების დანერგვაში და შენ ცხოვრება ისედაც და ასედაც იცვლება, ყველანაირად იცვლება პირობები შენი ცხოვრების. იმიტომ რომ შენ ხარ ნოოსფერული განვითარების სფეროში, შენ ხარ ინოვაციებში, ნოვატორებში, ასე აქ მოდიან ადამიანები, რომლებიც ნამდვილად ესმით ეს საკითხები და შენც მათთან ერთად ხარ, გაქვს ახალი გარემო, წრე და ეს ნოოსფერული განვითარება ყველა კუთხით შენზე მუშაობს, ხო? ესეთი უნიკალურია ეს Skylab Community-ის შეთავაზებები, მეგობრებო და გავითვალისწინოთ, ხო? ესეთი უნიკალურია. თუ ჩვენი თაობა გააკეთებს შეუძლებას, ეს ნამდვილად შეუძლებელია, მაგრამ უნდა შევძლოთ და გავაკეთოთ. ჩვენ გვქონდა წარმოუდგენელი რამ პეტრე პეტრაკელი,
ესე იგი დღეს პლანეტას ჭირდება ადამიანები, რომლებსაც ესმით ეს საკითხი, რამდენად უჭირს პლანეტას. ეს არის აუცილებელი პირობა, რისთვისაც ასე ვთქვათ შეიქმნა ეს ყველაფერი, ხო? ახლა მეგობრებო, მე დღეს ძინას ახალწლო ტრენინგია და არ გავაგრძელებ კიდე 2 საათი, მინდა რომ დაისვენოთ უკვე ქვეყნები, სადაც ევროპულ ქვეყნებში უკვე საშობაო დეგები დაიწყო, დასრულდა ფაქტიურად და მინდა წინასწარ მოგილოცოთ ახალი წელი, ჯანმრთელობა გისურვოთ, ბედნიერება გისურვოთ და რაც მთავარია, ჩვენი თანამშრომლობა, ჩვენ თანამშრომლობა ჩვენს პროექტს Skyward Community-ს უდიდესი წარმატებები ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა, ვის დღეს ჩვენთან ერთად იყავით გემში დობებით, მომავალ წლამდე კარგად სადებობთ.